ზუსტად ორი დღის წინ ბათუმის 25 არხმა უცნაური და შეიძლება ითქვას სენსაციური ინფორმაცია გადასცა ბათუმის ერთ-ერთ დასახლებაში ამოუხსნელი ბუნებრივი ფენომენის შესახებ. საცხოვრებელ სახლზე ქვების როლა გრძელდება. უცნაური შემთხვევა ერთი კვირის წინ დაფიქსირდა. უხელავი არსება სახლს ქვებს დღისით და ღამით უშენს. ბოლო ორი დღის განმავლობაში ქვების ცვენა შეჩერდა, თუმცა დღეს განახლდა. სახლის მიმდებარე ტერიტორიას 24 საათიან რეჟიმში ურეხვის პოლიციის თანამშრომლები სპეციალურად გაწვრთნილ ძაღლებთან ერთად ისწავენ, თუმცა რაიმე კვალს ვერ მიაგნეს. უცნაური შემთხვევა პოლიციელთა თანდასწრებითაც ხდება. სამართალდამცველები პირად საუბარში ყვებიან, რომ ხედავენ ქვების სახლის სახურავსა და ეზოს მიმდებარე ტერიტორიაზე დავარდნას, თუმცა სროლის ტრაექტორია ვერადგენენ. სახურავზე დაცემული ქვების სხვა ქვებისგან განსხვავებით ძირს არ ვარდება. გავრცელებული ინფორმაციით ქვებს ექსპერტიზა ჩაუტარდა და მათი არამიწიერი წარმომავლობა დადგინდა. გავიმეორებ, ეს ინფორმაცია ორი დღის წინ გავრცელდა. გრძელდება თუ არა ქვების როლა ბათუმის ურეხის დასახლებაში უცნობია. სამაგიეროდ ქვების ცვენის ახალი კერა დღეს ქართლში კარლეთის დასახლებაში აღმოჩნდა. ოღონდ ამჯერად ქვების სრულიად ბანალური მიწიერი წარმომავლობა ეჭვს არ იწვევს. ზუსტადაა ცნობილი ტრაექტორიაც, სამიზნეც და მიზანიც. ბათუმისგან განსხვავებით კარალეთში ქვების სროლის ეპიცენტრს პოლიციის წარმომადგენლები მითუმეტეს ძაღლებით არიცავდნენ და ამიტომ იმის მიუხედავად, რომ ქვასროლიები საქართველოს მოქალაქეები არიან და არა ანდრომედას ნისლეულიდან მოვლენილი მწვანე კაცუნები, ჯერჯერობით დაკავებული არავინაა. შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ ეტაპზე, როგორც განცხადებაშია ნათქვამი, მომხდარ ფაქტში მონაწილე პირების იდენტიფიცირებაზე მუშაობს. რთული საქმელია, რამდენი დრო დასჭირდება ჩვენ სანახებო პოლიციას საგამოძიებო ღონისძიებების გასატარებლად. ისე კი ნებისმიერ მსურველს, ვისაც კომპიუტერი და ინტერნეტში შესვლის შესაძლებლობა აქვს, შეუძლია ზუსტად ორ წუთში გაარკვიოს დღევანდელი გმირების ვინაობა. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ დაგისახელოთ ის გვარები, რომლებიც ამოიჩნეს ჩვენმა ჩვენი ქართული ოცნების წევრებმა. კერძოდ ესენი გახლავთ: ვინმე გიგლა გოჩაშვილი, მიდოდაშვილი ვანო, ვინმე ბესო კახნიაშვილი, ლევან მაისურაძე, ბასიშვილი ბადრი. ეს გახლავთ პარლამენტის წევრი, რომელიც ასევე მისი მანქანაც დაფიქსირდა ამ ტერიტორიაზე, და ეს ხალხი პირდაპირ იყო დაგეშილი ქართული ოცნების ლიდერების და მათი მხარდამჭერების წინააღმდეგ. რა მეთოდებით მუშაობს პოლიცია, უცნობია, თუმცა მეცხრე არხის არქივში არსებობს ჩანაწერი, რომელშიც იდენტიფიცირების პროცესია ნაჩვენები. ალბათ თუ ასე იყო, იმ ქვებში რომელია ის ქვა? ბაჩვენ ერთი? აი ეს. ყოდა პოლიტიკა საქართველოსთვის უცხო კომბინაცია არ არის. პროლეტარიატის იარაღის მსხვერპლი თავის დროზე ნაციონალური მოძრაობაც გახდა, თუმცა მაშინ დღევანდელი მართველები ოპოზიციაში იყვნენ. როგორც ჩანს, ათწლიანი პერიოდის განმავლობაში ჩვენ ქვეყანაში ბევრი არაფერი შეცვლა. ხელისუფლება ისევ ქვის ხანაშია. სამართლიანობისთვის უნდა ითქვას, რომ ნაციონალურ მოძრაობას ყავს მომხრეები, რომლებიც ქვებს არისვრიან, თუმცა მათი ქცევის ცხერა ზოგ შემთხვევაში სჯობს ქვათვალში მოხვდეს, რომ ვერაფერი დაინახოს. ეხა მოვიდა ივანიშვილი დაალაგებულ ქვეყანაში. აქამდე სად იყო? რუსებმა გამოგზავნეს, არ გმინდა და იმიტომ მოვედი. სააკაშვილის ამდე ნიხნის შრომას ხალხი უგდებს ხალხი. ეგრეა, ივანიშვილი არ მინდა ხალხი, ხო შეიძლება რომ გამოსვლა. ნაციონალი ვარ, რა თქმა უნდა. ჩვენი ფაქტიურობ თავად. ჩვენი ფაქტიურობ, რა თქმა უნდა, ჩემი, ეს არის ჩემი. აი, ჩემი მოსაზრება და ჩემი თემაშობი, რომ მე არავის მოგზავნილი არავარ, როგორც ხლები. ეს იყო რემარკა ნახევრათმურობის. სერიოზულად თუ ვილაპარაკებთ, კარალეთში დღეს 13 ადამიანი დაშავდა. სასტიკად სცემეს შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი საბაციძიკაშვილი, ინფოცხრას ჟურნალისტი რეზო ნადირაძე და ოპერატორი რეზო ალექსიძე. რეზო ნადირაძე მატრიცის პირდაპირ ეთერში გორიდან გვერდება. საღამშვიდობისა, რეზო, პირველ რიგში როგორ გძნობ თავს, რადგან ჩართვაზე დგახა, როგორ დაზიანება არც სერიოზული აღმოჩნდა? გამარჯობათ, მოგესალმებით. არა, ეხლა უკეთესად ვართ. როგორ არის საბა მდგომარეობა? რამდენთას ვიცი, საბა იყო ძალიან ძიმეთ.
დიახ, საბას მდგომარეობა 13 ეტაპისთვის დამაკმაყოფილებელია. რა შეიძლება იმ დანარჩენ 13 ადამიანს, რომლებიც თუ ჟურნალისტები არ არიან, ტვინი შერყევაზე იყო საუბარი, თუ არის რაიმე მძიმე დაზიანებები? დიახ, ზოგიერთ მათგანს აღენიშნება ტვინი შერყევა და ზოგიერთ მათგანს აქვს სხეულის მსუბუქი დაზიანება. რეზონანსს მომიცი თქვენ უშუალოდ ამ ინციდენტის დროს იქ ადგილზე არ იყავი და უკვე ცოტა მოგვიანებით მიხვედით. რა მოხდა კონკრეტულად? ვინ იყო ის ხალხი, ვის დაგესხა თავზე, თუ შეგიძლიათ მათი იდენტიფიკაცია უიცანით ვინმე? დიახ, მოგახსენებთ, ანუ ჩვენ თავდაპირველად ვიმყოფებოდით გორში ვერხვების ჩასახლებაში დევნილებთან, სადაც ვერხვების ჩასახლების მამასახლისი პირადად მე ინფოცხრის კადრებში ჩანს, ჩვენ გვაქვს გადაღებული, კომენტარში მეუბნება, რომ შენ მემუქრება, რომ ვეღარ გავივლიდი იმ ტერიტორიაზე, ეს ხდება ინციდენტიდან 2 საათით ადრე. შემდეგ ჩვენ უკვე წამოვედით, ვამონტაჟებით მასალას, როდესაც ჩვენმა ჟურნალისტმა შორენა ხაბელაშვილმა დამირეკა და მთხოვა, რომ სასწრაფო თავს ვიყავი კარალეთის ჩასახლებაში, რადგან ისინი ვეღარ ახერხებდნენ ფაქტობრივად მუშაობას და ამბობდა იმას, რომ უცნობმა პიროვნებებმა ჟურნალისტებს დაგვიშინეს ქვები და დაგვიმტრიეს აპარატურა. ჩვენ რა თქმა უნდა გავეშურეთ ადგილზე, სადაც უკვე სიტუაცია მეტნაკლებად დაწყნარებული იყო და მე პირადად ერთ-ერთ ქალბატონს წერდი, რომელიც ინტერვიუში მეუბნეოდა, რომ უცნობი პიროვნებები გამოჩნდნენ ჩასახლებაში, რომლებმაც ქართული ოცნების წერებს ხვევი დაუშინეს. ამის შემდეგ უკვე ჩვენ დავინახეთ, მე და ჩემმა ოპერატორმა ლექსო ალექსიძემ, რომ ჩვენსკენ შეძახილით გაუმარჯოს მიშას, მორბოდა 15 ადამიანი, რომლებმაც ჩვენ მოგვაყენეს ფიზიკური დარტყმა, ანუ დაგვარტყეს თავის არეში და შემდეგ მე გავიქეცი, გამომეკიდა ორი პიროვნება და საბედნიეროდ მოვასწარი მანქანაში ჩაჯდო, მაგრამ სამწუხაროდ მათ ვერ გადაურჩათ ჩემი ოპერატორი ლექსო ალექსიძე, რომლებმაც სული ამ სიტყვის მნიშვნელობით წიხქვეშ წაიგდეს ოპერატორი და მთელი დაუნდობლად ურტყავდნენ მას. რეზო, ხომ არ იცანით რომელიმე თავდამსხმელი? ხომ არ იცით ვინ იყო ის, ვთქვათ, პიროვნება თუ არის დადგენილი? მე სახელი და გვარი ნამდვილად არ ვიცი ამ პიროვნების, მაგრამ ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც ჩვენს მიმართ ფიზიკურ ძალადობას ახორციელებდა, შევნიშნეთ, ჩვენ როგორც წეღან გითხარით ვერხვების დასახლებაში, როცა ვიმყოფებოდით ჩვენ და ამ პიროვნების კადრებიც გვაქვს, სამართალდამცავებს თუ აინტერესებთ მივაწვდით ამ ვიდეო მასალას. ნამდვილად ვიცი თქვენ იყავით დაბარებული პოლიციაში და დაკითხეს კიდევაც ამ ინციდენტთან დაკავშირებით, არ მოუთხოვიათ ეს კადრები სამართალდამცველებს, არ დააინტერესებს გადაღებულმა მასალამ? სამწუხაროდ სამართალდამცავებს იმის მიუხედავად, რომ იცოდნენ, რომ ჩვენ აღნიშნული კადრები გვქონდა, არ მოუთხოვიათ აღნიშნული კადრები. რა შეიძლება დაკითხვას მეც და ჩემი ოპერატორიც ლექსო ალექსიძეც 2 საათის განმავლობაში ვიკითხებოდით პოლიციელების მიმართ. არ მოუყევით მე, რომ მაქვს მასალა, რომელზეც აღბეჭდილი ადამიანი, ვინც ხელი დამარტყა, შემიძლია მოგაწოდოთ, შესთავაზეთ თუ არა პოლიციას? კი, შევთავაზეთ ეს პოლიციელს, გამომძიებელს, მაგრამ გამომძიებელმა თქვა, რომ ამას ჩვენ თვითონ გავაკეთებთ მოგვიანებით და დაგიბარებთ ამ ოცნებაზე. ანუ თქვენი დახმარება მათ არ ჭირდებათ. რა მდგომარეობა ახლა გურში? ანუ როგორც აღმოჩნდა, ამ ეტაპისთვის სიმშვიდეა გურში. მე მინდა ვუთხრა ამ პიროვნებებს, ვინც ამით ცდილობს, რომ თითქოს დაგვაშინოს, რომ ჩვენ ხვალიდან ჩვეულ რეჟიმში განვაგრძობთ მუშაობას უფრო შემართებით. დიდი მადლობა, რეზო ნადირაძე გვერთვებოდა, ინფოცხრა ჟურნალისტი გორიდან. ჟურნალისტებზე თავდასხმის შემთხვევებზე საუბარს განვაგრძობთ სტუდიის სტუმრებთან.